მიუხედავად იმისა, რომ ახლა და პრემიერებულ ვანომერებიშვილს პრეზიდენტმა პირველ რიგში ქვეყანაში არსებული ეკონომიკური პრობლემების მოგვარება დაავალა, სახელმწიფოს მთავარი ეკონომიკური აქტივები, როგორც ჩანს, მაინც ნიკა გილაურს დარჩა. დღეიდან ენერგეტიკულ კომპანიებში სახელმწიფოს კუთვნილი აქციები მთლიანად სააქციო საზოგადოება საპარტნიორო ფონდს გადაეცა. პარალელურად დაჩქარებული წესით სამ დღეში შეიცვალა კანონმდებლობა და ინვესტიციების მოზიდვა ეკონომიკის მოზიდვა, რაც მოსახლეობის დასახლების მთავარ წინაპირობად გამოცხადა ეკონომიკის სამინისტროს საინვესტიციო სააგენტოს ნაცვლად, იმავე საპარტნიორო ფონდს დაევალა. ეკონომიკური პოლიტიკის ცვლილებებზე მატრიცაში ეკონომისტი თენგიზ შერგელაშვილი. საღამოში თენგიზ, რამდენადაც მე მივხვდი, თუ არასდროს მოხდით თქვენ ამერსენეთ, მიუხედავად იმისა, რომ ნიკა გილაური აღარ არის პრემიერ-მინისტრი, მაინც რაღაც ნაწილი პრემიერ-მინისტრობის საქმიანობის მას გადაყვა იქ, სადაც წავიდა. ხო, როგორც ჩანს, ენერგეტიკა ის სფეროა, რომელიც ერთ მხრივ, როცა ენერგეტიკის მინისტრი იყო, იქიდან სადღაც გადაყვა, მერე პრემიერ-მინისტრობის პირობებში და ეხლაც ასეთ პრობლემა მივიღეთ ეს ნახევრად ხუმრობით, მაგრამ აქ უფრო მთავარი უნდა თქვათ, რომ თავად ეს ცვლილება, რომელიც ბოლო დღეებში მიმდინარეობს და მაგალითად დასაქმების პრობლემის მოგვარების საქმეში მთავარ პოსტულატად ხვდება დასაქმების სახელმწიფო მინისტრის შექმნა, ინვესტიციების მოზიდვაში რაღაც სახელმწიფო სტრუქტურის შექმნა, ეს ცოტა არასერიოზულად გამოიყურება, რადგან ინვესტიციების მოზიდვა, კონკრეტული ეკონომიკური პრობლემების გადაწყვეტა არის ზოგადი ეკონომიკური პოლიტიკის საგანი და არა კონკრეტული უწყების შექმნა. სადღაც, ანუ ის, რომ ჩვენ პიარულად სადღაც რომელიღა სფეროში პრობლემა რახან გვაქვს, შევქნათ რაღაცა სამინისტრო ან უწყება, ან გადავცეთ აღჭურვოთ ის დამატებითი უფლებებით, ეს არსებითად ვერ აგვარებს პრობლემას. ჩვენ ბოლო წლების მაჩვენებლები ინვესტიციების შესახებ კი იყო გარკვეული 2007 წლის ჩათვლით გარკვეული აღმავალი ტენდენცია, შემდგომ შედარებით უფრო შემცირდა ეს ინვესტიციები, მაგრამ ამ ინვესტიციების ბუნება მაინც იყო თავისი ბუნებით სპეკულაციური ინვესტიციები, რომელიც პრივატიზაციას უკავშირდება, პრინციპში აქტივების ტრანსაქციას მოიცავდა, ანუ ერთი მესაკუთრიდან გადადიოდა მეორე მესაკუთრეში, ეს არისო ეკონომიკური შინაარსის ინვესტიციები, რაც იმაში აიზახა. ახლა მთავრობის პროგრამაში არის ძალიან საინტერესო ციფრები, რომ 80000 კაცი დასახლდება იმის გამო, რომ 4 მილიარდი შემოვა. ანუ იყო განცხადება, რომ ერთი სამუშაო ადგილის შექმნას ჭირდება 50000 დოლარი და შესაძლოა 4 მილიარდი რაღაც შემოვა 80000 დასახლდება. მარტივი არითმეტიკა, მაგრამ ამ წლებში 8 მილიარდამდე ჯამში ინვესტიცია შემოვიდა. მაგრამ უმუშევრობა გაიზარდა. ანუ 8 მილიარდის შემთხვევაში ხო უნდა დასახლებული 60000. პრინციპში დაახლოებით ამ რაოდენობით გაუარეს უმუშევრობა გაზრდილია. შესაბამისად, ასეთ პირობებში, რომელიღაც უწყებას მივცემ თუ არა ინვესტიციების მოზი, როგორ უნდა მოიზიდოს ნიკა გილაურმა ინვესტიციები, როდესაც ინვესტორი ნებისმიერ ქვეყანაში წინასწარ კვლევას ატარებს, იღებს სხვადასხვა ინფორმაციას და თუნდაც რამდენიმე ფაქტი, როდესაც სასამართლო მიიღო ბიზნესმენის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება, როდესაც ის 100%-იანი მართალი იყო, ჩაიხედება გლობალური კონკურენტუნარიობის ინდექსში, სადაც საქართველოს საკუთრების დასრულობით არის 120 ადგილზე 152 ქვეყანაში შორის, ნახავს სხვადასხვა იმ მონაცემებს, რომლითაც საქართველოს წინააღმდეგ სხვადასხვა უცხოელი ინვესტორები გამოდიან საერთაშორისო არბიტრაჟებსა და სასამართლოში და შესაბამისად ეს მკვეთრად გააუარესებს მდგომარეობას. პრინციპში აქ შეიძლება საუბარი იყოს იმაზე, რომ თქო ვანო მირაბიშვილი რაც არ უნდა კარგი მენეჯერი ეძახუმას, მაინც საბოლოო ჯამში პოლიციელია. და ხა ეკონომიკა არ არის ის სფერო, რომელშიც ვანო მირაბიშვილი განსაკუთრებით ძლიერია. შესაბამისად რაღაც მოხდა ეს დელეგირება ფუნქციების ნაწილის ადამიანზე, რომელიც ისედაც ჩართული იყო ამ ყველაფერში როგორც პრემიერ-მინისტრი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლება ძალიან დიდ იმედებს ამყარებს ენერგეტიკულ რესურსებზე, მათ შორის ჰიდრო რესურსების გამოყენებაზე. აქ დაკლები ყურადღება ეთმობა ამის ეკოლოგიურ მხარეს. მთავარი არის, რომ ეს რესურსია, რომელიც შეიძლება მან გაიხადოს ძალიან მნიშვნელოვან შემოსავლის წყაროდ. და შესაბამისად ეს უბანი რაღაცნაირად კონცენტრირდება ამ შემთხვევაში გილაურის ხელში, მაგრამ მე არ მგონია, რომ იმაზე უფრო მეც ან ნაკლებ ფუნქციის შესრულება დაევალოს რომელიღაც ჩინოვნიკს, თუნდაც გილაურს, რაც თქვათ მას პრემიერ-მინისტრობის შემთხვევაში ჰქონდა. მე ვფიქრობ, რომ რეალურად არაფორმალურად გადაწყვეტილების მიღები ადამიანები ისევ ისინი დარჩებიან, ვინც იყვნენ და გარკვეული ტექნიკურად ამ ყველაფრის შეფუთვა მათ შორის უცხოელებისთვის, მათ შორის რაღაც საზოგადოებისთვის, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებისთვის, ეს უნდა გააკეთონ უფრო მეტად
პროფესიონალური ნიშის მქონე ადამიანებმა და ასეთი არის გილაური ამ შემთხვევაში. მე მეეჭება რომ რაიმე პრინციპული და არსებითი გადაწყვეტილებები ეკონომიკურ პოლიტიკაში გილაურმა მიიღოს ამ შემთხვევაში. თქვენ რამინა კითხოთ, საგან თქვენ საუბრობთ ინვესტიციების განსაკუთრებულ ტიპზე, რომელიც საქართველოში შემოდიოდა, ანუ ეს იყო ძირითადად პრივატიზება. ეხლა გილაურს ერთი სხვა აბარია პრივატიზება ინვესტიციების მოძიება, მეორე სხვა მას გადასცეს ეს მთელი ეს აქციები იმ კომპანიებისა, რომელიც სახელმწიფოს ხელშია. რაღაც პარალელი ხო არ არის, ხო არ მოხდება ზუსტად ინვესტიციების მოზიდვა იმის ხარჯზე, რომ გაიყიდება ეს აქციები. მე ამდენს ვიცი, თავად ეს საპარტნიორო ფონდი როცა შეიქმნა, იდეა იყო ასეთი, რომ მას უნდა მოემზადებინა რაღაცნაირი პროექტები, საინვესტიციო პროექტები, რომლის გაყიდვაც მოხდებოდა. ამ შემთხვევაში ამ აქციების გადმოცემაში უნდა ვიგულისხმოთ ის, რომ ხელისუფლება განიხილავს ამ ენერგეტიკულ ობიექტებს, როგორც სამომავლოდ ძალიან მსხვილ საინვესტიციო პროექტებს. და შესაბამისად მისი მომწოდო საპრივატიზაცია. ანუ სწორედ იქ მითითებულია, რომ ანუ მან უნდა პროექტები გაყიდოს, იმიტომ რომ ეს ობიექტები, ისეთ რომ ზოგი მოქმედია, ზოგი მშენებლობის პროცესი, ზოგი პროექტები. ეხლა საუბარი არის ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციათა 100%, ენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის აქციათა 100%. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის აქციათა 100%. თელასის სახელმწიფო კუთვნილებაში არსებული აქციების 25%-ია, 24%. სახელმწიფოს წილი. კი ბატონო. შესაბამისად თქვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ეკონომიკის სამინისტროს ეს ფუნქცია, ეკონომიკის სამინისტრო ნელა მისი გამოშიგნვა ხდება ამ ფუნქციებისაგან და საბოლოო ჯამში დღეს ის არის ტურიზმის დეპარტამენტი ფაქტიურად. იყო დრო, თქვა, როდესაც კახა ბენდუკიძე იყო მინისტრი და შემდგომ ვიცე-პრემიერი, ის იყო პრივატიზაციის სამინისტრო და სხვა საერთოს არაკეთებდა. დღეს ეკონომიკის სამინისტრო არის ტურიზმის დეპარტამენტი. სხვა შორის ერთი თემაც ჰქონდა მას მიკუთვნებული ლაზიკას თემა, მაგრამ რატომღაც რამდენიმე დღე აღარ ისმის არც ლაზიკა, არც პროგრამაში ნახსენები არ არის და ეჭიმაქვს რომ ეს თემა რაღაცნაირად ან ვიღაცები მიხვდა რომ ძალიან არასერიოზული თემაა, ან პრიორიტეტები და რა მოვარდა. ყოველ შემთხვევაში, თუმცა დღეს მომიდა ინფორმაცია რომ უკრაინა აპირებს ინვესტიციების ჩადებას, ტიგიპკომ გააკეთა ასეთი განცხადება, თუ გვარ სწორად მომდა ყოველ შემთხვევაში ვიცე-პრემიერი. ეს ძალიან ბევრი ინფორმაცია შეიძლება მოვიდეს, მაგრამ მე არ ამგონია რომ ესეთი ავანტურული წარსულის გარეშე ყოფმა ადამიანმა რაიმე ინვესტიციაზე ფიქროს იმ ცარიელ ჭაობზე, რომელზეც ვიღაცა ოცნებს ქალაქს აშენებს. კარგი, დაუბრუნდეთ ისე ეკონომიკურ ფაქტორებს. მოდი, მინდა გითხოთ საქართველოს რკინიგზასთან დაკავშირებით. საქართველოს რკინიგზის ნაწილიც ასევე ამ ფონდის კუთვნილებაში შედის. ამ დღეებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ რკინიგზამ გამოუშვა ობლიგაციები 500 მილიონის რაოდენობის, იმისთვის, რომ ჯერ ერთი გადაეფარა ობლიგაციები, რომელიც მან ადრე გამოუშვა და ამავე დროს იმისთვის, რომ აი ეს ნაწილი, რომელიც დარჩება, გადაიხადოს დივიდენდები. რას ნიშნავს, რომ შენ იღებ ვალს იმისთვის, რომ გადაიხადო დივიდენდები? დივიდენდები სახელმწიფოს, მისი როგორ ჩანს, იმიტომ რომ სახელმწიფოა მისი. საერთოდ ეს ნაცადი სტილია და სწორედ რომ ნიკა გილაურის პრემიერ-მინისტრობის დროს მოხდა, როდესაც სახელმწიფოს ერთ კიდე 2008 წელს გამოშვებული ევროობლიგაციების გადასაფარად ხელახლა მოხდა ობლიგაციების ემისია, გამოშვება და ეს მეთოდი იქნა გამოყენებული ამ შემთხვევაში კონკრეტული სახელმწიფო საწარმოს მიმართ. უფრო მეტიც, ამას იდეოლოგიური გამართლებაც კი აქვს, იგივე 10 პუნქტიან გეგმაში, რომელიც სამი თვის წინ იყო მოწინავე დოკუმენტი და ახლა საერთოდ აორთქდა. იმ დოკუმენტში ეწერა, რომ ჩვენ ფინანსურ ბალანსშტატ შეიძლება გამოვიყენოთ სხვადასხვა ტიპის ვალების აღება, როდესაც რაღაც კრიზისული სიტუაცია შეექმნება. ანუ ეს იდეოლოგიურად იყო გამართლებული. ეს ცოტა უცნაური იყო თავის შინაარსში. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ხელისუფლება საქართველოს ეკონომიკა შეუძლებელია გამომიჯნოს პოლიტიკური პროცესებისაგან. ვფიქრობ, რომ ხელისუფლების გარკვეული რესურსების კონცენტრაცია ჭირდება, იმიტომ რომ მას მნიშვნელოვანი პოლიტიკური ამოცანები აქვს. და ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები, მითუმეტეს, სულ რამდენიმე კვირაში საუბარი იყო, რომ უნდა მოხდარიყო აქციების გაყიდვა, მერე შემდგომ ეს გაჩერდა. ალბათ ამას ის მიზეზი ჰქონდა, რომ უკვე მეორე პოლიტიკური პრობლემა იქნებოდა. ხელისუფლების ამოცანა არის არ შექმნას ისეთი მესაკუთრის ტიპი ან ფინანსური ნაკადი, რომელსაც ის ვერ გააკონტროლებს პოლიტიკურად. როგორც ჩანს, ამაში შეექმნა საფრთხე მაშინ, როდესაც ამ აქციების გაყიდვაზე იყო საუბარი და ახლა ფიქრობენ, რომ ჯობია, რომ ჩვენ უბრალოდ ობლიგაციები გამოუშვათ და ფინანსური რესურსები მოიზიდოთ სხვა გზით. თუმცა თქო, თავიდან იყო 250 მილიონის ობლიგაციები, ახლა იმის გადასაფარად საჭირო გახდა 500 მილიონი, ახლა 500 მილიონის გადასაფარად გახდება საჭირო 750 მილიონი, მე რა გახდება მილიარდი და სულ ეგარი ამ რკინიგზის ღირებულება, როგორც თვითონ თავრობა აწყობს.
დიახ, რა, ესე იგი, როდესაც ეს ვალდებულებები იზრდება და იზრდება, თუ თავად საწარმოში რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მოხდა, ანუ ასეთი ტიპის ვალდებულების დის შედეგად უნდა გაიზარდოს საწარმოს კაპიტალიზაცია, უნდა გაიზარდოს მისი რენტაბელობა, რომელსაც საბოლოო ჯამში უნდა გაზარდოს შემოსავალი. ამ მიუხედავად იმისა, საკუთრება ის კერძო იქნება კორპორაციული თუ სახელმწიფო, ლოგიკა ბიზნეს სტრუქტურისა არის ეს. მაგრამ თქვათ, პირველად როდესაც ავიღეთ ეს ვალი, ის იმა რა შედეგი გამოიღო, რა ეკონომიკური შედეგი გამოიღო, ეს არის მნიშვნელოვანი და რატომ გახდა აუცილებელი მალევე მისი რეფინანსირებისთვის დამატებითი წესების აღება. ეს მეტყველებს, რომ ფინანსური თვალსაზრისით, ნუ აქ ცოტა უფრო მაჩახედვაა საჭირო და ასე გარდასაუბრებელია, მაგრამ მხოლოდ ზედაპირული დათვალიერებით, როგორც იტყვიან, შეიძლება ითქვას, რომ ფინანსურად თხა ჯანსაღად კინეგზაში საქმე არ მიდის. სწორედ ამიტომ ლაპარაკობთ, როდესაც ეს ყველაფერი ერთიანდება ხა ერთი კოლგის ქვეშ, როდესაც ამ უწყებას ევალება იუ ინვესტიციების მოზიდვა, როგორც თქვენ ზანით, ინვესტიციები საქართველოში წმინდა ეკონომიკური ინვესტიციები პრაქტიკულად არ შემოდის, ინვესტიციები თქვათ ეხება რაღაცა პროექტებს, თუ კი ესეთი არსებობს. სწორედ ეს არიწვევს ეჭვს, რომ არ არის გამორიცხული მით უმეტეს პოლიტიკას თუ დაუკავშირებთ ესე როგორც თქვენ ზანით, ეხლა როდესაც რეალურად ძალიან ბევრი ფინანსებია საჭირო, თუნდაც ნახევარი იმ დანაპირების შესასრულებლად, რაც პრეზიდენტმა და ახალმა მთავრობამ ბოლო კვირის განმავლობაში გაგვაცნეს. ხო არიწვევს ეს რაღაც საფუძველს, ვიფიქროთ, რომ მზადდება ემსხვილი კომპანიების სახელმწიფო წილების გაყიდვა. რამდენად რეალურია ეს? მე ვიტყოდი, რომ ხელისუფლება მეეჭვება ახლა გულმოდგინათ იმაზე ფიქრობდეს ამ დანაპირების ფინანსური უზრუნველყოფა მომავალში როგორ უნდა მოახდინოს, იმიტომ რომ იცით ახლა ამოცან არის უშუალოდ საარჩევნო ამოცანები. რატო გეკითხებით ამას? იცით კიდე, აი ეს რკინიგზის ისტორია პრინციპში თვითონ საქართველოში არავის არ უთქოს, სამთავრობა არ გამოსულა და არ აუხსნია, ვთქვათ, არ ჩვენთვის, არ პარლამენტისთვის, ვთქვათ, მის წინაშე არის ანგარიშვალდებული, რომ აი ესეთ რაღაცას აკეთებენ რკინიგზასთან დაკავშირებით. მაშინას, როდესაც გაყიდვას აპირებდნენ 25%-ის აქციების, ხო, მაშინას ეს აბსოლუტურად შემთხვევით შევიტყეთ, ხო, როიტერს ქონდა ეს ინფორმაცია, ქართველებს ეს ინფორმაცია არ ქონდა. რეალურად შეიძლება დაიწყოს ეს გაყიდვის პროცესი, სადაც საზოგადოებას ისე რომ ჩუმად მოხდეს ეს ყველაფერი. ასეთი საფრთხე არსებობს თუ არ არსებობს? ფათაშორის სახელმწიფო ძალიან ხშირად აპელებს ხოლმე ცალკეულ კომერციულ სტრუქტურებზე, რომ ასახს ახალს კომერციული საიდუმლო. კომერციული საიდუმლოს ბუნება არის ის, როდესაც ვიღაც კონკურენტმა არ გაიგოს ინფორმაცია, ხოლმე კინიგზა საქართველოში კონკურენტი არ ხდება. შესაბამისად, ზოგადად რაც მეტი ადამიანი გაიგებს, რომ იყიდება, შეიძლება მეტი მყიდველი გამოიყენოს. შესაბამისად, სახელმწიფოს პოლიტიკა ასეთი საწარმოების მიმართ, რომელიც თავისი ბუნებით რაღაც მონოპოლიურ სტრუქტურას წარმოადგენს და სახელმწიფო არის მის პრობლემა, გაცილებით უფრო გამჭვირვალე უნდა იყოს საზოგადოება მონოპოლიური საინფორმაციო უნდა არსებობდეს რასაკვირველია საპარლამენტო კონტროლით მთავრობაზე ეს ობიექტებზე, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტიები და პრეზიდენტები მოდიან 1 წლიანი, 4 წლიანი, 8 წლიანი ვადით და ეს არის ბიზნეს სტრუქტურა, რომელსაც აქვს თავის საფუძველი, რომელშიც არის ფაქტიურად კაპიტალიზირებული ის ადამიანთა შრომა, მათ შორის დაწყებული ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში და შემდგომ ხდება მისი მუდმივი რაღაცნაირი განვითარება და შესაბამისად ის არის აქტივი, რომელიც საზოგადოების მფლობელობაში არის. ნების სახელმწიფო ამ აქტივებს ფლობს საზოგადოების სახელით. ეს არ არის, რომ სახელმწიფო ცალკე არის და თავისი ჩიპიდან მართავს ამას. ანუ მას მოიქცეს ისე, როგორც კერძო მესაკუთრე, ასეთი ტიპის ქცევა. ასე უნდა მოიქცეს მენეჯმენტში, უნდა მოიქცეს მოგების გაზრდაში, უნდა მოიქცეს შიგნით ტექნიკურ სრულყოფაში, ინოვაციებში და ამ. მაგრამ თავად საკუთრებას უნდა მოიქცეს ის, როგორც საზოგადოებრივი საკუთრებას, იქამდე ვიდრე ის საზოგადოებრივია და თუ გადაწყვეტს იმას, რომ ვიცით, მე მიმაჩნია, რომ აღარ არის ეფექტიანი და აღარ არის ეფექტური, რომ მე ვფლობდი ამ აქტივებს და მე უნდა მოახდინო მის პრივატიზაცია, ეს უნდა იყოს რასაკვირველია საზოგადოებისთვის თვალსაჩინო და საზოგადოებისთვის ცნობილი. მოდი რაღაცგან აქ ხართ ვისარგებლო შემთხვევით ბოლო დღეებში ვერ საუბრობენ მთავრობის ახალ ეკონომიკურ პროგრამაზე და თქვენს კითხავთ ხა ეკონომისტების აზრი ყოველთვის საინტერესოა. თქვენ როგორ შეაფასებთ იმას, რაც მოვისმინეთ ამ სამი დღის განმავლობაში, 4 დღის განმავლობაში? მე არა მარტო მოვისმინემ, დღეს სწორედ ბედნიერება მქონდა რომ წამეკითხე 7-9-იანი დოკუმენტი, რასაც მთავრობის პროგრამა ქვია და ის გამოწვევები, რომელიც ქართულ ეკონომიკას გააჩნია ერთი მხრივ და სხვადასხვის ბოლო რამდენიმე თვე ამ თემაზე მუშაობდი, ვთქვათ, კვლევას ვატარებდი ბოლო წლებში რა ეკონომიკური ტენდენციები იყო და აქ ცალკეაღებული ეს დოკუმენტი. ესე იგი, აბსოლუტურად სხვადასხვა სივრციდან არის, აბსოლუტური გამგრძელება იმ მიდგომისა. უბრალოდ ის პოლიტიკა, რომელიც ამ 8 წლის განმავლობაში ტარდებოდა, თავისი შინაარსით იყო ერთჯერად რაღაც ხანძრის ჩაქრობასთან დაკავშირებული, იყო პიარ კამპანიებთან დაკავშირებული და იყო რაღაც ისეთი გარეგნულ ზედაპირულ პოლიტიკასთან დაკავშირებული.
ეხლა ეს დოკუმენტი იძლევა უბრალოდ ამის მასშტაბის გაზრდა, ანუ იმ პოლიტიკამ რამაც განიცადა კრახი, ეხლა იმ პოლიტიკას გავაგრძელებთ ცოტა უფრო ოდნავ გადასხვაფერებული სახით, მოდიფიცირებული სახით, მაგრამ გავაგრძელებთ ისევ იმას, უბრალოდ უფრო მეტი მასშტაბები არის შეპირებული. ხა ეს მასშტაბები იქნება თუ არა სხვა არის. მაგალითად, როცა ვლაპარაკობთ იგივე სოფლის მეურნეობაზე, იქ რაც არის, რომ გაზ თუ გავიყვანთ, წყალს გავიყვანთ და რაღაც საკითხებს მოაგვარებთ, ამას შეიძლება შექმნას რაღაც დადებითი გარემო, მაგრამ სოფლის მეურნეობას თვითონ გაცილებით უფრო ღრმა და ბევრი პრობლემები აქვს, რომელიც უნდა იყოს ამაში ასახული. თქვათ, პრობლემა, რომელიც დაკავშირებული ტურისტებთან. იქ არის საუბარი, რომ 7 მილიონი შემოვიდა. მე ერთ სტატისტიკურ მაჩვენებელს გეტყვის. 2006 წლიდან 2011 წლამდე საქართველოში ჩამოსულთა რაოდენობა გაიზარდა 4-ჯერ. დაახლოებით 800,000-დან ავიდა 2,800,000. 3 მილიონამდე დაახლოებით. დაახლოებით ოფიციალური სტატისტიკა. დასაქმებულთა რიცხვი გაიზარდა სულ რაღაც 20%. სადღაც სასტუმროებსა და რესტორნებში დასაქმებულთა რიცხვი 12,000-დან გაიზარდა დაახლოებით 14,700-მდე. ეს ნიშნავს, რომ არიძლება ტურიზმი ისეთ დიდ ეფექტს. იმიტომ რომ ის ჩამოსულთა რაოდენობა ერთია, მაგრამ რამდენად ისინი ტურისტული იმით ჩამოდიან, ეს მეორე. ასევე ბუნის მაჩვენებლები კი გაიზარდა, მაგრამ გაცილებით ნაკლებად გაიზარდა ვიდრე ამათ რაოდენობა. ამიტომ ჩვენ ავდგეთ და მექანიზტურად ვთქვათ, რომ აი 7 მილიონი კაცი ჩამოვა და ამიტომ ეს ამდენი ადამიანის დასაქმებას გამოიწვევს, ეს არ იქნება სწორი. შესაბამისად, მოლოდინები ტურისტთან დაკავშირებით აშკარად გააჭარბებულია. მითუმეტეს ტურისტთან თუ არ არის დაკავშირებული აგრარული სექტორი, თუ არ არის დაკავშირებული ეკონომიკის სხვა სექტორები, რომელიც ანუ ყველა ჩვენ გამოგვდის და ტურისტები ჩამოდიან და ნუ მაჭირდება თქოს, გასაგებია, რაც ახლა ადგილობრივი ათვალიერებენ ჩვენს ძეგლებს და ეს ახლა ადგილობრივია და გასაგებია, მაგრამ საკვები, თქვათ, სხვა რაღაც საჭირო ნივთები, არ ვიცი, პირადი ჰიგიენის ნივთები რომელიც სასტუმროში უნდა იყოს, ხო თქვა და თუნდაც იგივე თეთრეული და ასე შემდეგ, ყველაფერი შემოტანილია და ანუ ეს ფული საქართველოს პრაქტიკულად არ რჩება. იმ მომენტში საქართველოსი იქნება დამატებული ღირებულება, იმ კვილის ფასტას უნდა ამოტანა საწყობიდან ნომერში და იმ პომიდორს უნდა დაჭრა, რომელიც თურქეთიდან შემოვიტანთ. აქ იქნება დამატებული ღირებულება, რაც ძალიან ცირედია. კიდევ რა მინდოდა მეკითხა სამთავრობო პროგრამასთან დაკავშირებით, თქვენ ხა ბედნიერი კაცი ხართ, ცოტა 6 გვერდი გინახავთ, მე მარტო ეს ერთი აბზაცაც ნახე. არის იქ რაღაც პროგრამული ნაბიჯები, თუ ეს უბრალოდ ესე ჩამოყრილი ამას ვიზებთ? ეს არის ლოზუნგების ერთობლიობა კლავ. საერთოდ არასერიოზულია, როცა პარლამენტი, აი პარლამენტის უპატივცემულობაა, როდესაც აი ესეთი დონის დოკუმენტი, ლოზუნგური დოკუმენტს ეხლება კერჭი და ფაქტიურად მთავრობას ნდობა გამოუცხადა და პარლამენტმა სწორედ აი ამ დოკუმენტის საფუძველს. ხლა ეს რო იყოს მოკლე ანოტაცია და უკან მოძდებდეს რამე ფურცელი დოკუმენტი, გასაგებია, რა მეეჭება, იმიტომ რომ მე გაანალიზებული მაქვს პირადად 10 პროგრამას უყარა კენჭი მთავრობამ, რაც საერთოდ 2004 წლიდან მთავრობის ინსტიტუტი შემოვიდა კონსტიტუციურად და ყველა იყო დაახლოებით მაგმოცულობის და არც ახლა არის იმედი, რომ რაიმე ფურცელი და დეტალიზებული იქნება. ის არის რაღაც ლოზუნგების ერთობლიობა. ძალიან პრიმიტიული დათვლა, როგორც ინვესტიციებზე თქვი, შემოა 4 მილიარდი, დასახლდება 80,000 ადამიანი. იქ 5,000 კილომეტრ გზას გავაკეთებთ, ეს დაასახლებს თვალთები 13,000 ადამიანს. ეს ზუსტად არის დათვლა, 273,000 ადამიანი. ხო, ეს ციფრები არის დაჯამებული და მიღებული ეს. ეს არის ჩვეულებრივი მორიგი, ასე ვთქვათ, თავისი შინაარსით უფრო მეტად პიარული დოკუმენტი. არაფერია საუბარი, მაგალითად, ის რომ პრობლემაა საკუთრების დაცვა. ეს ხო არ არის მარტო ჩემი და თქვენი ნათქვამის აკეთ, ხო? იმ რეიტინგებშიც კი, აი მაგალითად, ეკონომიკურ თავისუფლების რეიტინგში ხო ჩვენ ხო მაღალი მაჩვენებელი გვაქვს. მაგრამ იმასაც ქვე კომპონენტები. და იმ ქვე კომპონენტებში საკუთრების დაცვაში გვაქვს ყველაზე დაბალი და სტაბილურად დაბალი მაჩვენებელი. იმაშიც კი, რომელთაც ამაყობენ. ესე იგი, თითქმის ყველა ინდექსი მიუთითებს ამას, ხო? რომ საკუთრების დაცვაში პრობლემაა. ეკონომიკა შეიძლება გარდა ამისა გარიგების დაცვა, ხო? სუბიექტებში. სასამართლოში რომ პრობლემაა, აგერ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშებშიც კი მუდმივად ხდება. ესეც ხომ არ არის ქართველები და პოლიტიკური პარტიები და ოპოზიცია და კონკურენცია, რომელშიც პრობლემაა. შესაბამისად, საკუთრება, გარიგება და კონკურენცია, ეს არის სამი ფუნდამენტი, რომლის მოგვარებლობის გარეშე რამდენი დეპარტამენტს უნდა შექმნათ, სერიოზული ინვესტორი არ შეგუა. შეგუა ან ოდნავ რისკიანი ინვესტიციები, რომელიც შეიძლება ძირითადად აზიიდან და აღმოსავლეთიდან შეიძლება შემოვიდეს. მეორე ესეთი ინვესტიციები, რომლის შიდა ფინანსურ ჯგუფებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული და რაღაცნაირად ეს იყოს. მაგრამ ესეთ სერიოზული ინვესტიციები, მაგალითად, ამის გამოცდილება არსებობს იგივე აღმოსავლეთ ევროპაში, თავიდან მათ ჰქონდათ ეს პრობლემები, მაგრამ როგორც კი მათ ოდნავ გადადგეს, აი გარდამტეხი ნაბიჯი გადადგეს, რომ ისინი აშენებენ მართლაც ევროპული ტიპის ეკონომიკას, მაშინვე მოხდა რაღაც საავტომობილო ქარხნების ფილიალების გახსნა და ასე. დასავლური ინვესტიციები. ასე რომ იგივე ისეთ ქვეყნებში, რომელიც ეკონომიკურად საკმაოდ პრობლემები ჰქონდათ, იგივე სლოვაკეთს მაგალითად, ძალიან ბევრი პრობლემები ჰქონდა 98-99 წლამდე, სანამ რაღაცა გარდატეხა არ მოხდა. ასეთი გარდატეხის ფუნდამენტური გარდატეხას
პირველში ჭირდება არა ის რომ სადღაც გადასახადები არის ნაკლები რა არის მე მაშინ მაინტერესებს გადასახადი 5% მეტია თუ ნაკლები თუ დაზღვეული ვარ იმისგან რომ თლიანად დავკარგავ იმას საიდანაც გადასახადებს ვიხდი და მაგისაგან ამ ქვეყანაში დაზღვეული არ არის არც ჯიხურის მეპატრონე და არც რამდენიმე მილიარდის პროპელი ეს ვნახეთ ძალიან დიდი მადლობა თერგო შერგელაშვილი ეკონომისტი იყო ჩვენ